ვისაც ჯერა დაიწუნოს, ვისაც არა და დაფიქრდეს. ჩვენ მოგიყვებით და გიჩვენებთ ისტორიას, რომელიც ზოგიერთისათვის ასწავლია, ზოგიერთისათვის კი სიყვარულის არსებობის დასტური. ნაძალადევის რაიონში ალილოევას 11 ნომრის ძველებური ხის ჭიშკარს ერთ ჩვეულებრივ ეზოში შევყავართ, სადაც საუკუნის წინ ერთი არაჩვეულებრივი ამბავი მოხდა. ამ ქვის ადგილას 1907 წელს 18 წლის გოგონა სახელად ანასტასია ჩაიმუხლა და 1970 წლამდე, ანუ გარდაცვალებამდე აღარ გამართულა. აი ამ ადგილას იჯდა. გიორგი მაყაშვილი 4 წლის იყო, როდესაც მშობლებმა რუსეთიდან ჩამოიყვანეს. დეიდაც პირველად მაშინ ნახა. სამთრის უსხიან დღეს დედამ ცოცხი მისცა და თხოვა ანასტასიას სხეული თოვლისაგან გაეწმინდა. ცოცხი მომცა. მე კიდე ურყავდი პატარა ბავშვი 5 წლის ვიყავი, მაგრამ ცოლსი შევზადდი იყო. აი შენიშნა მომცეს რა, აი ნუ არ წამოეგრე. და გადაწმინდა მარტო. ანასტასია თბილისში 1886 წელს დაიბადა. დედა პატარას გარდაეცვალა და დედინა ცვალი ზრდიდა. ეკლესიურად ცხოვრობდა და სახლთან ახლოს ნაძალადევის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიაში გალობდა. სლავური გარეგნობის ლამას 18 წლის გოგონას ბევრი თაყვანისმცემელი ჰყავდა, მაგრამ მისი რჩეული სამხედრო ოფიცერი გახდა. გადმოცემის თანახმად დედინა ცოლს გერის ეკლესიური ცხოვრებაც და მისი საქმროც საშინლად აღიზიანებდა. ერთხელ, როდესაც ოფიცერმა ანასტასიას სახლში მიაკითხა, დედინა ცოლმა მისი თავიდან მოშორება გადაწყვიტა. ანასტასია გაგიშდა, გაკოჭეს და ფსიქიატრიულ საავადმყოფოში წაიყვანესო. საზოწარკვეთილმა ოფიცერმა რევოლვერი ამოიღო და იქვე თავი მოიკლა. სახლში დაბრუნებული ანასტასია მუხლებზე დაეცა და მლოცველად დაეყრდა. ამ ამოუხსნელ ფენომენზე არქიმანდრიტი რაფაელ კარელინი გადარჩენის საიდუმლოში წერს. საკუთარი თვალით რომ არ მენახა და მხოლოდ გამეგონა ანასტასიას შესახებ, ალბათ ეჭვი შემეპარებოდა. ისევე როგორც შესაძლოა ამ სტრიქონების მკითხველს, მაგრამ ჯერ კიდევ ცოცხლები არიან მოწმეები. თვითმხილველები ჩვენს დროში მოვლენილი ამ სასწაულისა. ეზოს, რომელშიც ანასტასია ცხოვრობდა, მამა რაფაელი ახლაც ხშირად სტუმრობს, დაყუდებულ მლოცველს იხსენებენ, გალობენ და სასწაულებსაც ყვებიან. ღამით ანასტასიასთან კელიაში დავრჩი. ჩემს ირგვლივ პატარა გველები დავინახე. ჯერ შემეშინდა, მაგრამ მე მივხვდი, რომ მან ასე ჩემი ცოდვები განდევნა. ისეთი ყინვა იყო ეზოში, როცა ვაბანავებდით. მას კი არ სციოდა, პირიქით, სხეულს ორთქლი ასდიოდა. ნინა ხიზანიშვილმა ბავშვობა ანასტასიას მეზობლად გაატარა. ძალიან პატარა იყო, მაგრამ მლოცველი კარგად ახსოვს. ქარში, ავდარში, წვიმაში, ქარიშხალში, თოვში 24 საათი 65 წლის განმავლობაში ის იჯდა აი ამ ადგილას. ვინც კი ვიგებდა, ესე იგი, თელ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე ყველა მოდიოდნენ მოხცებული ხალხი და მასთან ლოცულობდნენ, აბანავებდნენ, პატისენდნენ და მისი ბოლო გადავლებული წყალი მიქონდათ ოჯახში, რომ ესეთი წმინდანი ქალი იყო და აკურებდნენ თავიანთ ოჯახებს. ანასტასია მოსალოდნელ განსაცდელს წინასწარ გრძნობდა, ამიტომაც მასთან მნახველები ხშირად მოდიოდნენ. ეზოდან მუდამ გალობის ხმა ისმოდა, ადამიანებს ლოცავდა, რჩევებს აძლევდა. სნეულებთან თავად ვერ მიდიოდა, ამიტომაც დალოცვილ ვაშლებს ატანდა და ხშირად კურნავდა. ასე გრძელდებოდა 63 წელი, სანამ 1970 წელს სამსახურში მიმავალმა დის შვილმა ის გარდაცვლილი არ ნახა. აგრე აიყო, შემოგვიდა. ხედავ არ ლაპარაკობს რა, გარდაეცვალა. რო იჯდა, ხელები ხო შეუხორცდა ეგრე. და როცა васаплавит этот гроб надо же было предложили, чтобы резать, выровнять ноги. Ну, против были все люди, и пришлось мне мастера халусани моиყვანეაკა და ზომები აიღო და აიგეთი გავაკეთე. კუკიის სასაფლაოზე ანასტასიას მიმდევრები დღემდე დადიან. ხათუნა კეთილაძეც ორ შვილთან ერთად საფლავზე ხშირად დადის. ამბობს, რომ პირად ცხოვრებაში ბევრი პრობლემა ჰქონდა, მაგრამ მას მერე რაც ამ საფლავზე დაიწყო სიარული, ყველა სიძნელე გადალახა.
მთელი მსოფლიო თავის სიყვარულს ავედრებს ვალენტინს და ვალენტინი არის მისთვის სიყვარულის მფარველი. ქართველებს ყავს მართლა უზარმაზარი შემწე ჩვენი სიყვარულის ანასტასიას სახით და მე ვუსურვებდი ყველა წყვილს, ყველა იმ ადამიანს, თუ კი უმეს პატარა განსაცდელი მაინც აქვს ამ ურთიერთობაში, რომ მოვიდნენ ქრისტეს სახელით შეევედრონ ანასტასიას და აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება. ღვთისა ჩვენი საუდა შენის ამ სასწორებელთან უგულებელს გაანგვსწავლენ და სავედრებელ ლოცვებს ამ საფლავზე ხშირად კითხულობენ. მართალი ეხლა მე ახალგაზრდა ვარ და არ ვიცნობდი, მაგრამ ძალიან ჩემს სულთან ახლოს მოვიდა ეს ადამიანი და ძალიან მეგობრული განწყობით ვარ პირადად და ყველა ადამიანს უნდა რომ ნორმალური ოჯახი შექმნას და ბედნიერი იყოს და რა თქმა უნდა მეც ვებედრები რომ დამეხმაროს და დამყაროს. ლოცველები საფლავზე ვაშლებს აწყობენ, სანთლებს ანთებენ და ანასტასიას ისევე როგორც სიცოცხლეში ახლაც შემწეობას თხოვენ. უშვილოები შვილს, ავადმყოფები ჯანმრთელობას და შეყვარებულები სიყვარულის მფარველობას მას დღემდე ევედრებიან.